ოზურგეთის რაიონში მეცხრე არხის ოფისთან ინციდენტი მოხდა მეცხრე არხის ოპერატორს, რომელიც ჩამოართვა ტომობილს მართავდა პატრულმა მართვის მოწმობა ჩამოართვა. სამართალდამცავების განმარტებით მძღოლი ბოროტად არ დაემორჩილა პატრულის მოთხოვნას გაეჩერებინა ავტომობილი. როცა გავიგონეთ, რომ გვეუბნებოდნენ გააჩერეთ, გააჩერა ლერი ჟოგავამ და გადმოვიდნენ პოლიციის თანამშრომლები, საპატრულო პოლიციის თანამშრომლები, 4 პოლიციელი და გვითხრეს, რომ ჩვენ არ დავემორჩილეთ მათ ბრძანებას და მართვის უფლება ჩამოართვეს. მითხრენ, გადააყენე მანქანა და გავაჩერე მანქანა. გადმოვიდა საპატრულო პოლიციის თანამშრომელი იყო თუ არ ვიცი პოლიციელი და მეუბნება, რომ არ დაემორჩილეთ ჩემს ბრძანებას და ცდილობდით მიმალვას და გასწრებას, როგორ უნდა გაქცეულიყავი, როდესაც საათში მოძრაობდი 20 კილომეტრით.